ვაშინგტონში თეთრთავა არწივის ბარტყების გამოჩეკვა საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრში მოექცა. პირველად ისტორიაში არწივების ბუდესთან დამონტაჟებული კამერების მეშვეობით ბარტყების გამოჩეკვის ყურება პირდაპირ ეთერში ინტერნეტით გახდა შესაძლებელი. დისტანციური მართვის კამერები ვაშინგტონის ეროვნულ არბორეტუმში ხეზე იყო დამაგრებული. არბორეტუმის დირექტორი რიჩარდ ოლსენი ამ პროექტის ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო. ეს არაჩვეულებრივი შესაძლებლობა იყო არა მხოლოდ ეროვნული არბორეტომისთვის, არამედ ამერიკის სოფლის მეურნეობის დეპარტამენტისთვისაც. აქ ურბანულ გარემოში არწივების ბუდეზე მიგვიწვდება ხელი. პარტნიორებთან მუშაობის შედეგად კამერა დავამონტაჟეთ რა ადგილზე დენი და ინტერნეტი მივიყვანეთ. კამერებს ორი მიზანი აქვს: ბიოლოგებს არწივების ქცევის შესახებ სამეცნიერო მასალა და საზოგადოებას არწივებზე ზოგადი ინფორმაცია მიაწოდოს. ეს არაჩვეულებრივი საშუალებაა სკოლის მოსწავლეებს, ზრდასრულებს, ადამიანებს მთელი ქვეყნიდან და მთელი მსოფლიოდან ჩვენი ეროვნული სიმბოლოს, თეთრთავა არწივის აქ ვაშინგტონში დაბადების კადრები ვაჩვენოთ. მსგავსი ვებკამერების ობიექტივში მხოლოდ არწივები არ მოექცნენ. ამერიკის ეროვნულ ზოოპარკს მილიონობით ადამიანი სტუმრობს გიგანტური პანდების ანახავად, მაგრამ ასევე მილიონობით ადამიანს მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეუძლია პანდებს პანდაკამით თვალი ადევნოს ინტერნეტით. ერიკა ბაუერი, ზოოპარკის ბიოლოგია. თავდაპირველად პანდაკამის გამოყენება კვლევითი მიზნებისთვის დავიწყეთ. დღეს ჩვენი თანამშრომლები კამერების საშუალებით დეტალურად იგებენ, რას აკეთებენ ჩვენი დათვები ნებისმიერ დროს. ამასთან მილიონობით ადამიანი მათ ინტერნეტში უყურებს. მათ პანდების ნახვა პირდაპირ ეთერში ნებისმიერ დროს შეუძლიათ და ამისთვის ვაშინგტონში ჩამოსვლა არ ჭირდებათ. ზოოპარკის ბინადარ 4 პანდას 38 კამერა უწყვეტად აკვირდება. შარშან პოპულარული დედა პანდის, მეი შაუნგის მშობიარობას მილიონობით ადამიანმა რეალურ დროში უყურა. ვებკამერით მილიონობით ადამიანმა შეძლო პანდის დაბადების ამ არაჩვეულებრივი მომენტის ჩვენთან ერთად ნახვა. ვებკამერების გამოყენება უამრავი დანიშნულებით შეიძლება, მაგალითად, ამინდის ინფორმაციის მისაღებად. მაგრამ მათ მიერ დაფიქსირებული ველური ბუნების კადრებს ვერაფერი შეედრება.